გუშინ ქონდა ესეთ სიტუაცია, მოიტანეს არმირებული შლანგი და ტიპები გვებაზრებიან, რომ გავაკვეთე ორი კვირის წინ რაღაცა გაჭედა და დედა ეტირა. პირველი კლიენტს რაზეც გვეუბნებით, ან აი როცა შლანგი ფერს იცვლის, ოქროსფერები რო დაარტყავს ხოლმე, ეგ იმას ნიშნავს, რომ მაღალი ტემპერატურაა. ну акац гилзазе რო უყურებთ, ანუ ფერები რო იცვლება და გეგონება რაღაც დასხმულები რო აქვს, ანუ ეგ არის გაცხელება გაციების ამბავში. მერე თან, ანუ აქ ამას ეთყობა, რომ აქ თავის ჩამკეტი რო აქვს, ესეც დამდნარია და აქ არის ჩამოღვენთილი. კაი, წავედით. კლიენტს ვეუბნებით, რომ ტემპერატურა არის აქ მაღალი, კომპრესორი გასაცმენდი, ან კომპრესორიდან трубка რო გამოდის, ის არის პრობლემა აქ რაღაც. მერე მოვდივარ აქ რა და აი ნახე, არ ვიცი როგორ. თავში არის გაჭედილი სუ რეზინი. ანუ ეს იმის ბრალია, რომ ამ трубкамდე თუნდაც რეზინიან შლანგს რო აკეთებენ, რო იწובה, მე რე ამაში გამოვაქვს ეს რეზინა და ჭედავს და ქნის პრობლემებს. ეხლა ეს რო დაუფერთ ხე რა, აი ესეთი ესეთი ათხოდები იყრება. ანუ არ ვიცი ამ შლანგამდე რა ეყინათ, მაგრამ ფაქტია, რომ ან კომპრესორიდან აქ გამოტანილი ჭუჭი, რომელიც იჭედება შლანგში. მეორე ვარიანტი, ამ შლანგამდე აყენია რეზინიანი შლანგი და ის რეზინა იწובה და მოაქვს აქ. მეორე გამტარიანობა პატარაოდება 10 მმ-ის ნაცვლად, ხდება 4 მმ. ჰაერი მაგრად ცხელდება და წვავს შლანგს. იცოდეთ ეს ინფორმაცია.